გამარჯობა, ამ ვიდეოში გაგიზიარებთ Zoho CRM-ის საინტერესო შესაძლებლობებს, რომლის დანერგვაც არასდროს არის გვიანი. ამ შემთხვევაში გაგიზიარებთ 15 ასეთ ფუნქციას შესაძლებლობას. დავიწყოთ პირველით, ხო? პირველი ეს არის თაგები, ამას დიდი ხანი ველოდი მეც და სხვაების დიდი ხანი ელოდნენ, ბევრი ჩვენი დამკვეთი. გვაძლევს საშუალებას, რომ ჩანაწერების ჩამონათვალი რო გვაქვს, იქნება ეს ინვოისები, კლიენტები, კომპანიები თუ რაც იქნება, თვითონ შეგვიძლია წინ თაგი დაუსვათ, არა ერთი, არამედ რამოდენიმე და თითოეულ თაგს თავისი ფერი კონდეს. გარდა ამისა, შეგვიძლია ფუნქციონალში ისე შევიტანოთ, რომ ეს თაგები სხვადასხვა სიტუაციების მიხედვით ავტომატურად ენიჭებოდეს. არა მხოლოდ ენიჭებოდეს, არამედ იშლებოდეს თაგების ჩამონათვალიდან, მოკლედ ძალიან კომფორტული და საჭირო ფუნქცია არის. შემდეგი არის scoring-ი. Scoring-ის საშუალებას გვაძლევს, რომ მაგალითად ბაზაში გვყავს ათასობით ადამიანები და თითოეულ მათგანს ბუნებრივი ყურადღებას ვერ ვაქცევთ, რას აკეთებენ ჩვენი აქტიობების ფონზე. ხო, მაგალითად მეილებს უგზავნით იმეილ კამპანიებს, ან Facebook-ზე იქნებ აქტიურობენ, ან რაღაც ველი სხვა მნიშვნელობით შეეცვალა. აქედან გამომდინარე, აი ეგ ზემოთ ჩამოთვლილი კრიტერიუმების მიხედვით შეგვიძლია რომ ქულები მივანიჭოთ და შემდეგ ეს ქულები ავტომატურად დაჯამს და ჩვენ მივხვდეთ, რომელი კონკრეტული ლიდი იქნება კონტაქტი თუ ვინც იქნება, უფრო ახლოს არის რომ ან აპსეილი გაკეთდეს, ან შეიძინოს პირველად პროდუქტი, მოკლედ ძალიან საჭირო და სასარგებლო რამ არის. შეგვიძლია ასევე ისე გაკეთება, რომ როდესაც ქულების რაოდენობა პირობითად 40 მიაღწევს, მაგალითად 40, ავტომატურად შეექმნას დავალება გაყიდვების მენეჯერს, რომელიც მისი მენეჯერი არის, ან მაგალითად ავტომატურად გაეგზავნოს ამ ადამიანს რაღაც კონკრეტული შეთავაზება. Scoring-ს რაც შეეხებოდა. Blueprint-ი იმ შემთხვევაში არის ძალიან გამოსადეგი, როდესაც არ გვაქვს უპრიმიტიულესი ბიზნეს პროცესები და გაყიდვების პროცესი მაგალითად შედგება რამოდენიმე ეტაპისგან, როგორც შემთხვევაში არის და თითოეულ ეტაპს თავისი რეგლამენტი აქვს, ასე ვთქვათ. მაგალითად, როდესაც დაკონტრაქტების ეტაპზე ვართ, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ კონტრაქტს როდესაც გავაფორმებთ, ეს ფაილი ავტვირთოთ ამ კომპანიის იქნება თუ ადამიანის ანკეტაში, ხო? ან მაგალითად, როდესაც განფასების ეტაპზე ვართ, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მაგალითად შეიძლება ჩეკლისტი გქონდეს, რომ ეს პუნქტები შევასრულოთ, ხო? და ვიზუალურადაც ძალიან კომფორტული არის, იმიტომ რომ გაყიდვების მენეჯერი იქნება თუ ვინც იქნება, არ შეიძლება რომ სტატუსებზე აქეთ-იქეთ დახვდოდეს, არამედ წინასწარ გაწერილი განსაზღვრული ბიზნეს პროცესის მიხედვით უნდა მიუყვებოდეს, რაც მოქნილობასაც შესაბამის მიცემს და თან არაფერი გამოეპარება. შემდეგ არის ვალიდაცია. ალბათ გქონიათ შემთხვევა, როდესაც სიტუაციიდან გამომდინარე კონკრეტულ ველში შესაბამისი მნიშვნელობა უნდა ჩაიწეროს და არ უნდა შეძლოს აბსოლუტურად ყველაფრის თავის გემოზე მითითება. მაგალითად, თუ ბიუჯეტი არის ამდენი ლარი, პირობითად არ გაუკეთო ფასდაკლება ამდენ პროცენტზე მეტი. მაგალითისთვის, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ ვალიდაციის პროცესს გადის ეს კონკრეტული ჩანაწერი, რომ რაღაც სცენარიდან გამომდინარე შესაბამისად მოიქცეს, რაღაც ფარგლები დაუწესოთ. Forecast-ის შემთხვევაში გვაქვს გეგმა გაწერილი. შეიძლება დეპარტამენტების მიხედვით, ხო, ლოკაციების მიხედვით, უბრალოდ გაყიდვების მენეჯერებისთვის, თქვათ, სხვადასხვა ფილიალების მიხედვით. თვითონ ადამიანს შეიძლება სხვადასხვა გეგმა ქონდეს და შეიძლება საერთო გუნდური გეგმა იყოს. ამ ყველაფრის გაწერა forecast-ში არის შესაძლებელი, სადაც ხედავთ გეგმა რამდენი იყო, რამდენი პროცენტი არის შესრულებული აკლია თუ გადაჭარბებით და pipeline-ში რა მოცულობის გარიგებები განიხილება. შემდეგ ამას ვაკეთებ თვეების მიხედვით ვაჯუქებთ, რაც უკომფორტულესია. შემდეგ გვაქვს subform-ები. შეიძლება გქონიათ ასეთი შემთხვევა, როდესაც კი ჩანაწერი შევქმნით, მაგრამ შიგნით კიდე ცხრილივით რაღაც ჩავაშენოთ, სადაც უფრო დეტალურად განვიხილავთ რა როგორ არის ჩაშლილი. მაგალითად, შეიძლება იყოს ერთი დიდი პროდუქტი გაიყიდოს, მაგრამ ქვეპროდუქტებისგან შედგებოდეს. ეს პროდუქტები მაგალითად არის აქ მოყვანილი, სადაც სვეტების რაოდენობა შეგვიძლია შევარჩიოთ ნებისმიერი გემოვნებით და შემდეგ დაჯამებები და რაღაც ფორმულების გავსით შეჯამება გამოვიტანოთ ცალკე ქვემოთ ველებად. ხო, პროდუქტებზე უბრალოდ მაგალითი არის, სხვადასხვა დანიშნულებით შეიძლება მსგავსი რამის გაკეთება. გვაქვს თარგმნის უკვე საშუალება, რა თქმა უნდა, საქართველოს იმდენად პატარა ბაზარი არის, რომ დიდი კომპანიებისთვის არ არის გასაკვირი, რომ საინტერესო არ არის სათარგმნად. ამიტომ ქართული ენის მხარდაჭერა არ აქვს, როგორც წესი დიდ ასეთ სისტემებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ვთარგმნოთ. ჩვენ შეგვიძლია ვთარგმნოთ არა მხოლოდ ველები, მოდულები, არამედ ჩამონათვალში მნიშვნელობები და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ერთ ორგანიზაციაში სხვადასხვა იუზერებს სხვადასხვა ენაზე შეუძლია რომ დააყენონ თავიანთი სისტემა ისარგებლონ მაგალითად ინგლისურით, რუსულით, ქართულით ერთი და იმავე კომპანიაში. და როდესაც ენას გადავსვლით, მნიშვნელობები შეიცვლება. ძალიან საჭირო რამ არის. Canvas-ი ეს სიახლე არის,
რომელიც ძალიან ბევრს მოეწონება, იმიტომ რომ შესაძლებელია როგორც შიგნით ვიზუალი შევცვალოთ, აი ესეთი უფრო თანამედროვე გავხადოთ, განაწილება შევცვალოთ, ველები სად რა როგორ გამოგვიჩნდეს, როდესაც კონკრეტულ ანკეტაში შევალთ. პირობითად აქ არის პაციენტის ანკეტა მოცემული და აი ეგ რასაც ხედავთ ვიზუალურად, ველები არის შევსებული, ოღონდ ვიზუალურად სხვანაირად არის გამოტანილი, ხო? რაც უფრო მეტად კომფორტულს ხდის და აღქმაც ამ ყველაფერს და გარდა ამისა, მეტად ხალისიც მეტი იქნება ასეთი ანკეტის შევსების და მე გაჩვენებთ, როგორ შეგვიძლია მსგავსი ანკეტები კლიენტსაც გაუზიაროთ, რომ არ შევწყვეთ ჩვენებისას. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. სეგმენტაცია. ხშირად ქონდა ეს შემთხვევა, როდესაც გვინდოდა, რომ კომპანიასთან დაკავშირებული კი ინვოისებს ყველაფერს ხედავთ და მაგალითად გარიგებებს, მაგრამ გვინდა, რომ გამოვიტანოთ დაჯამებული ან რაოდენობრივი დაჯამების სახით, ან ბოლო აქტივობა როდის იყო, ხო, რასაც სხვა საშუალებებით ვაკეთებდით ასე გვერდისავლით. მაგრამ ახლა ეს უკვე შესაძლებელი არის პირდაპირ ანკეტაში, რომ გამოვიტანოთ თარიღის, სიხშირის, მოცულობის სახით სხვადასხვა მნიშვნელობები ერთ კონკრეტულ ანკეტაში. ხო, რომელიც ერთ ადამიანს ან კომპანიას უკავშირდება და შეგვიძლია მივანიჭოთ სეგმენტაციის მიხედვით, მაგალითად ეს არის რაღაც სახელები დავარქვათ, ხო? იქიდან გამომდინარე რა კრიტერიუმებს როგორ აკმაყოფილებს. ასევე საჭირო ფუნქცია. Wizards ეს არის საშუალება, როდესაც მაგალითად მოდულში ბევრი ველი გვაქვს, ან ანკეტის შევსების პროცესი რეგლამენტირებული გვაქვს და გვინდა რომ თანმიმდევრულად ეტაპობრივად ვავსებდეთ და სიტუაციებიდან გამომდინარე, ანუ სხვადასხვა არხს მივუყვებოდეთ. აი მაგალითად, ჯერ ძირითადი ინფორმაცია და მე ვაკლიკავდეთ, რომ გვინდა რაღაც სხვა ველების შევსება კურსთან დაკავშირებული თუ გადახდასთან დაკავშირებული და გადავიდეთ სხვადასხვა განყოფილებაზე. გარდა ამისა შეგვიძლია თუნდაც SMS-ის გაგზავნის ღილაკი დავაყენოთ ქვემოთ, ან იმეილის გაგზავნის, ანუ ავტომატიზებები გავუკეთოთ ღილაკების მიხედვით, რაც ანკეტის შევსების პროცესს სხვა სიმაღლეზე აიღებს. პორტალი, რაზეც აქამდე ვისაუბრე, როდესაც ჩვენ კანვასის საშუალებით ლამაზი ვიზუალი გვაქვს მიცემული, რაც ყველაფერი უკვე უფრო ისეთი რა ქვია, სამაგალითოდ გამოიყურება, შეგვიძლია რომ გაუზიაროთ უკვე კლიენტებს ჩვენსას, მაგალითად ეს არის პროდუქტების ჩამონათვალი, რომელიც შეგვიძლია ბუმულის სახით ხელმისაწვდომი გავხადოთ კლიენტებისთვის და აქედანვე თქვათ შევუკვეთოთ. ან შეგვიძლია მაგალითად კლიენტთან დაკავშირებული დოკუმენტები, ინვოისები, მაგალითად პროდუქტები, სხვადასხვა ჩანაწერები, აქტივობები გაუზიაროთ ამ კონკრეტულ კლიენტს, შევიდეს და ნახოს მასთან რა ხდება. გააჩნია საჭიროება, ახლა უბრალოდ ზოგადად მაგალითის სახით ვამბობ. Motivator ეს არის ინსტრუმენტი, ჩვეულებრივი ანალიტიკური ინსტრუმენტებისგან განსხვავებით, არის ინსტრუმენტი, რომელიც უფრო მეტად ორიენტირებული არის გუნდის გაყიდვების მენეჯერების აქტივობების აღრიცხვაზე, რომ უფრო თამაშის სახე მიცეს. ადრე ამას ერქვა gamification, ახლა კი ქვია Motivator, რადგან ეს იდეაში ცალ-ცალკე არის, მაგრამ Motivator-მა ჩაანაცვლა gamification. რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო სახალისო შეგვიძლია გავხადოთ მუშაობის პროცესი ქულების მინიჭების და მსგავსი სისტემებით, мотивациაც მეტი იქნება. დოკუმენტები, თქვენ შეგიძლიათ დოკუმენტები არა მხოლოდ ჩანაწერებზე მიამაგროთ, ეს რაც ისედაც ვიცით, არამედ ცალკე მოდულათაც გქონდეს, ან საერთოდ Zoho Docs-ი გამოვიყენოთ, რაც ცალკე აპლიკაციაა და შეგვიძლია ეს დოკუმენტები სადღაც ფოლდერებში დესკტოპზე კი არ გვეყაროს, არამედ ერთიან სივრცეში იყოს დახარისხებული, დალაგებული და გაზიარების საშუალებაც გქონდეს. Zoho Cliq ეს არის შიდა ჩატი, რაც შიგნით კომპანიაში სისტემურად არის. იქვე შეუძლიათ თანამშრომლებს ერთმანეთთან საუბარი, შეუძლიათ ძალიან კომფორტულად ჩანაწერების ერთმანეთისგან გაცვლა, მობილური აპლიკაციაც აქვს და რაც კიდე კარგი არის, ავტომატური შეტყობინებები კონკრეტული შემთხვევის დადგომისას. მაგალითად, დაურეკე ამ ადამიანს შეუძლია მეილზე კი არ მივიდეს ან დავალებათ ამოვარდეს, არამედ ჩატში მიწეროს სისტემა. და შემდეგი ბოლო, რაც ძალიან სასიხარულო არის Zoho Analytics, რასაც მალე პროდუქტის სახით დავამატებთ, ადრეც ვქონდა, მაგრამ ახლა უფრო სიღრმისეულად უნდა შევისწავლოთ. ეს არის, როდესაც Zoho სტანდარტული CRM-ის რეპორტები არ ყოფნის, ეს არის სხვა სიმაღლე, რომელზეც შეგვიძლია რომ კომპანია გადავიყვანოთ, პროგნოზირება, ხელოვნური ინტელექტის საშუალებით და უამრავი ინსტრუმენტები, რასაც შემდეგ ვიდეოში განვიხილავთ, უფრო დეტალურად ცალკე ვიდეოს მივუძღვით ამას, რადგან იმსახურებს და მოკლედ თუ გაინტერესებთ რომელიმე ფუნქცია, მომწერეთ, დამირეკეთ, აღწერილობაში იქნება ყველაფერი მოცემული და დავნერგოთ უკვე თუ გავქციერებთ მით უმეტეს ეს დასააპგრეიდებელი საშუალებები გისურვებთ წარმატებებს.